ანაკლიაში დღეს ქუთაისის დიმიტრი ნაზარიშვილის სახელობის საოჯახო მედიცინის რეგიონალური სასწავლო ცენტრისა და საზოგადოება ზუგდიდელის ინიციატივით ანაკლიის მოსახლეობისთვის უფასო სამედიცინო გამოკვლევა ჩატარდა. სპეციალურად ამ დღისთვის ანაკლიაში კლინიკის უროლოგები, კარდიოლოგები, ოფთალმოლოგები და პედიატრები ჩამოვიდნენ. ანაკლიაში ჩამოსული არის კლინიკის სრული სპექტრი. აქ ბრძანდებიან ექიმები ანაკლიის მოსახლეობისთვის უფასო სამედიცინო გასაჩენებს. იქნება პერმანენტული ხასიათის და მინდა ახლა აღნიშნო, რომ ნაზარიშვილის კლინიკამ წელს 59 აქცია გააკეთა. და ალბათ 50-ე აქციასაც ვაპირებთ, ასე დავამკვიდრებთ. ჩამოსული ვარ სრული სპექტრით. კეთდება როგორც კლინიკური ანალიზა, ასევე ბიოქიმიური ტესტების როგორც არის მოთხოვნილება იმის მიხედვით, ჯერჯერობით რაც შემოვიდა პაციენტები იყო ძალიან დიდი რაოდენობით, ანუ შაქარი, არის უძლის ბიოქიმიური ტესტები, ქოლესტერინი, კალციუმი და ასე შემდეგ. მომსახურებითა და გამოკვლევით კმაყოფილნი იყვნენ ადგილობრივები. ანაკლიელებმა დღეს საჭირო სამედიცინო გამოკვლევები სრულიად უფასოდ მიიღეს. დავესინჯე თვალზე ძალიან კმაყოფილება, ძალიან კარგი ექიმები არიან და დიდი მადლობა. როგორც კლინიკის დირექტორმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, მსგავსი აქციები პერმანენტული ხასიათის იქნება და მომავალში საქართველოს სხვადასხვა მხარეშიც გააკეთებენ უფასო სამედიცინო გამოკვლევებს.